გთხოვთ, მარიამ. საღამო მშვიდობისა. აი აქ დავბრძანდით ძვირფასო. აი, მე ნანა, ჩქინ ცოტა რა ხდება რა? პაატა გულიაშვილის იუმორისტული გუნდი კომედი არხზე წარმოგიდგენთ. რა გაიამია მაგიდე დავადი ჰა? რომელი ქალგასო შენა ჰა? ბაბა შენი, პაპის ბაბა, კონსტანტინე შრატაშვილი. ყოველ შაბათ-კვირას. ყოლა არ გინახია? ვიმე დიდი სანახავი მყავს. იორმუღალოში წავიდა სამკითხაოთა ბალღზე და იორმუღალოში რო არ წასულიყო, ეკითხა ჩემთვინ და ვასწავლიდი როგორ კეთდება ბალღი. არაფერი რო არ გესმის ამ ქვეყანაზე, არც რომანტიკა და არც ესთეტიკა. იმის საერთოდ როგორ გავყევი აი ამ კაცსა, ჰა? მეორე და რა გაიაგდარა რა გიზამიცი, უყური ამაზე. ტელესერიალი მიხო და მარო. უეთერამ რამე დაგიშავა. კარებში ჩავწვევი იცოდე. ეთერამ რო ცოლები გამიგდოი, ო, შენ ჩემსკენ იქნება. მარა, აგათო. მაშინ აი ჩემი ხელი. ო, გედაცოლე ჯიგარ. რა ქენი იყავი მკითხავთან? ვიყავი. აბა რა გასწავლა? იგეთი საკვები უნდა ჭამოო, რომელიცაო ჩანასახის იდეას ატარებს. მაგალითადაო ხიზილალაო. ეგეთენ, ხედავ, როგორ ჩამიგვია შენი ბიჭი. რა ძალიან მაგარი კაცი ყოფილა ამას ვედაცვალე კაცო. ყოველ შაბათ-კვირას საღამოს 8 საათზე მარილმოყრილი კახური იუმორი სერიალში მიხო და მარო კომედი არხზე.